Telekompania Rioni. Იყვებით ახალ და საჭირო ამბებს, ისევე როგორც ტელეკომპანია ბორჯომი გაძლევთ გამოხატვის საშუალებას, ისევე როგორც მეცხრე არხი კიჩვენებ პროვოფერონებას, ისევე როგორც წარმოგიდგენთ ყველა მხარეს, ისევე როგორც მეცხრე დავღა ვარკვევთ დეტალებს, ისევე როგორც ტელერადიო კომპანია ოდიში პასუხობთ კითხვებზე, ისევე როგორც გარდეული ტივი გითარგმნით, ისევე როგორც ტევე 25 პოულობთ ფაქტებს თქვენი ინფორმირებისთვის, სწორედ ისე როგორც იმერვიზია გიჩვენებ გზას, ისევე როგორც ტელეკომპანია გურჯაანი ვაშუქებ თქვენს პრობლემებს და თქვენს მიღწევებს, ისევე როგორც თანამგზავრი არ ქტოვებ პრობლემებთან, ისევე როგორც ტელეკომპანია დია ვაანალიზებთ საჭირო თემებს, ისევე როგორც მეგატივი მუშაობთ მიუკერძოებლად, ისევე როგორც ფრიალეთი ვაერთიანებთ ძალებს თქვენთვის, ისევე როგორც პროექტივი, რადგან არ აქვს მნიშვნელობა ვინხარ, მისი მხრობი ან რომელ რეგიონში ცხოვრობ. Რეგიონული ტელევიზიები ყველგან და ყოველთვის მუშაობთ თქვენი ოჯახის უსაფრთხოებისთვის, საქართველოსთვის. Მარნეულის ტელევიზიის პირდაპირ ეთერში ახალი ამბების სპეციალური გამოშვება, რომელსაც მარნეულის ტელევიზიის გუნდთან ერთად მარიამ სამყარაძე და სალო სალახი წარმოგიდგენთ. შეგახსენებთ, რომ თქვენთვის საინტერესო კითხვებზე და თემებით შეგიძლიათ დაგვირეკოთ ნომერზე 0357-22-15-92 ან მოგწეროთ მარნეულის ტელევიზიის ფეისბუქის გვერდზე. Selam Mayram Harbiniz. Nəzərinizə çatdırım ki, COVID-19 ilə bağlı sizin üçün maraqlı olan sualları və ya mövzuları 0357-22-15-92 nömrəsinə ya da televiziyanın Facebook səhifəsinə yaza bilərsiniz. Bolo samitriya Marnolshi koronavirusis axali shemtkhova ar dafiksirebula androisatvis sofel Maretsa da Kirat Muganolshi epidemiologebi mushaoben detalebi nakhet chven siuzhetshi. Polo sami dghis ganmavlobashi Marneulshi koronavirusis akhali shemtkhova ar dafiksirebula. Marneulis munitsipalitetis soplebshi Maretsa da Kirachmughalloshi kulav epidemiologebi mushaoben. Rogorc daavadebata kontrolis eronuli tsentris tsarmadgeneli fikria shavishiania tskhadebs mimdinareobs COVID infektsiaze adgilobrivebis biologiuri nimushebis aqeba. Androidis Marneulshi kaktsitsqnare ჩემ შვიდია, გუშინდელი ხუთი ისეთი ოჯახი, რომელიც გუშინ შევამოწმეთ, ყველა უარყოფითია. ფაქტიურად სადახლოს ესე ვთქვათ, პირველი ორკვირიანი შედეგები კარგია იმ ხრივ, რომ ასეთი დადებითი შემთხვევა არ გამოვლინდა იმ ოჯახი, ხუთი ოჯახის წევრი რომ იყო ავად იქედან. და რაც შეეხება კირაჩმოღვანლოს, ხვალანზე გრო არ ვიცი რომელი დღე დაიგეგმება, გეგმავთ კიდევ იმ შემთხვევების ირგვლივ უფრო გაფართოებულ კვლევის ჩატარებას. იცით რომ კირაჩმოღვანლოში ჩვენ ქონდა ახალი შემთხვევები, სადაც მუდმივი მონიტორინგი მიმდინარეობდა, რამოდენიმე დღის წინ მოხდა ანალიზების აღება და მაქსიმალურად ის ახალი პაციენტების კონტაქტები გადაყვანილები არიან каранტინში, ზოგიერთ თვით იზოლაციაში იმყოფება, მიმდინარეობს ანალიზების აღება და მაქსიმალურად კონტროლებადია სიტუაცია. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, მე კიდევ ერთხელ გამოვიყენებ სიტუაციის და მინდა გითხრათ, რომ მოსახლეობაც ხედავს თუ რა სიტუაცია არის სამეზობლოში, მეზობელ ქვეყნებში, გვაქვს მატება ყოველდღიურად და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა რეკომენდაცია იყოს დაცული. ეს პირველ რიგში მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ვიყოთ ჯანმრთელები, დაცულები და ეს რაც დღეს ნელ-ნელა მიმდინარეობს, სხვადასხვა შეზღუდვების მოხსნა გაგრძელდეს. ამ დროისთვის საქართველოში კორონავირუსის 879 დადასტურებული შემთხვევაა. აქედან გამოჯანმრთელებულია 724 მოქალაქე, გარდაცვლილია 14 პაციენტი. ელ
Levator kasabası Adnan'ın ərazinin yaxınında ekomigrantlar üçün evlər dikiləcək. Bununla bağlı ətraflı məlumatı hazırladığımız sujetdə izləyə bilərsiniz. Koronavirusə yeni yoluxmalı qeyd alınmayıb. Epidemioloqlar hələ də Marnöli bələdiyyəsinin Mariti və Kireç Muğanlı kəndlərində işləyirlər. Milli Xəstəliklərə Nəzarət Mərkəzinin nümayəndəsi Fikri Yaşavrişiyanın sözlərinə görə yerlilərdən COVID infeksiya üçün bioloji nümunələr götürülür. Hal-hazırda Marnioli'de sakitlikdir. Dünən aparılan yoxlamaların nəticələrinin hamısının cavabı mənfidir. İki həftəlik testlərin cavabları da yaxşıdır, ürək açandır. Sabah ya birisi gün Kireç Muğanlı kəndində yenə də tədqiqatlar aparılacaq. Bilirsiniz ki, Kireç Muğanlı kəndində koronavirusun yeni halları müəyyən edilmişdi. Orada mütəmadi şəkildə monitorinqlər aparılırdı. Virusun yeni daşıyıcıları olan şəxslərin təmasda olanların yarısı özünü təcriddə, yarısı isə karantindədir. Mən fürsətdən istifadə edib bir daha müraciət edirəm ki, bütün verilən tövsiyələrə riayət olunsun. Çünki sağlamlıq hər şeydən vacibdir. Çin Gürcüstanda koronavirusə 879 yoluxmalı qeyd alınıb. Onlardan 724 vətəndaş sağalıb. 14 xəstə isə koronavirus səbəbi ilə dünyasını dəyişib. Arasamtarabı organizasiyam Kalevi qanitarabı istəyir, organizaba qauciya sərtəşərcə naxatəbiz konkurs, saxatadabit COVID-19, şüydobiz qaqvətiləbi, konkursi monəciyoğa miyğo, şüydi qəqni, sotxmət zavutxma avtorma, pivoli adqilis mqlobəliki, qaqda Maya Martiyaşuli, qərcə saşuolu skola, Davitiyanis, məcxə qlasis mostavlə, çönə xoç avtot Maya Martiyaşuos, Maya Mabisalmit. Maya, Сайтан гайдет агнишнули конкурси шесахеб, ром могу гвет? Тарапуэлт, чемус кодис директорс, борис и сахар дозу масахма, шестанзар, монасила памерта, ам конкурси. Дародисац, ами шесахеб гайдет, сайта пирует, гуансали хави, ин саудисац гайдет, сайна конкурси спира, бочка, саматикас. Там нахрам ковид схамет из шесахеб гайдет, ами ахтита, дадавтита, амда, ами цеда, чеми, шесахеб гайдет, Konkursi şəsəxəbrə məqəqət, Maya, Romeli Qəqnəbiz, Arvamadgənlə bir iğəbdən monatsiyə obə sağınçıl konkursi təz, xoam namışavrə bizətirə məqəqət, doqori namışavrə bir tərədgin əsməd. Təşəkətimiz Mayşı, Organizasiya Human for Development NGO, qanaxıla xatəbi sərtəşəyəsə konkursi sərtəşəbəbiz Peace Lessons from COVID-19, səmçədiz qapatiləbi COVID-19 qan, Սատաց մնածին ու բասինոտը շվիտի կտղանը մաչորիս ակարդվոս ու բողթ մի բողթի նամուշայարը ունդա կրականան տեսամիկան մաչորբուրը Սայդանց իրոնորգիրը չհանդա նամուշայարը տայիքարը Մնածին ու բասորիս բողթից իրոնդե� Kuen nakhatsatsum gvitkhvet Maya, ra idea chadebulit kuens namushavarshi da pandemiis periodshi sva namushavrebits khvar shegikmniat am temasdan dakavshirebit. Rogorc qoltskhvit am politikis tematika iqo COVID-19 pandemi romelats mteli msopshio moitsa. Chem namushavrit sakhozelobitshi shevetsa da gadmomotsa is gantsdebi rosats mokurtsulat am virustan dakavshirebit da pitsotsa նախատիս թիտվող դետանչի չմեի կրսնովովի կատմությանումի պետրով։ Բարած շեխելոս խարան նարուշավարս, ադեմիս պերյոչիս խարան նախատի աշամիքնյան, ատկան պետրովով այն թեմաս թայն դակաշրովիցի պիտրիցքի զարոս Հատույց պատարով ուլիվան պատարովի դարվան նորհի է ասել ոն կոնկուրշի մոնացի լովա Հատույց էրտերթի օրիտաստրամը ձեզ հետեսած Սապարտելուս էր ումական պատարմաց հատա նխատովիս կոնկուրսի սելաց մաշորով մաշորի պատարի թուպի Հողո մարը որիատաս հավեցոս իպա անումացիր պիլովիս պեստիվալը
და ფესტივალში ჩვენს ნომინაციაში გავხდით პირველ ადგილას. კარგით, მაინა დაგემშვიდობებით, წარმატებას გისურვებთ. მადლობა ჩართვისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ მაინა მარტიაშვილი კერძო საშუალო სკოლა დავითიანის მოსწავლეა, საუბრობდა ნახატების საერთაშორისო კონკურსის შესახებ, სადაც მან პირველი ადგილი დაიკავა. ახლა კი დღეს სხვა ახალი ამბები. სოფელ წერეთლის მოსახლეობა სასმელი წყლის პრობლემას ლებია აწუხებს. წყალი ხშირად საერთოდ არ მოდის ან დაბიძურებულია. დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ წერეთელში მოსახლეობას სასმელი წყლის პრობლემა წლებია აქვთ. მოსახლეობის თქმით, ხშირად დონკანში სასმელი წყალი არ მოდის და თან დაბინძურებულია. თუნჩი არ ეს ორი დღე გაჩერდება, ლელა იმ ბალონში წყალი არ დაილევა. 40 წელი ამ სოფელში ცხოვრობ, გამოთხოვილი ვარ. რამდენი მთავრობა შეიძლებაოდა 40 წლის განმავლობაში? ყველა გვპირდება წყლის პრობლემის მოხსნას. მოვლენ შეგვპირდებიან წავლენ. მე ბოლო წერტილი ვარ ამ ქუჩაზე და ზოგი ბოლო წერტილი რო ხარ იმას აბრალებს, ჩემთვის პრობლემის მოხსნა ამ თავი ბოლო წერტილი ვარ თუ თავი წერტილი ვარ, არ ვიცი. ეს ყალი მის დღემში მოწანწკარებს. ქვაბები, ბალონები, ქვაბები, ბალონები, ქვაბები, როდემდე უნდა ვავსო ქვაბებით და ბალონებით? აი როდემდე ვავსო ქვაბებში და ბალონებში? აბაზანაში გინდა წყალი, რა ვიცი მე, რითვის არ წყალი, რითვის არ ჭირდება წყალი? რა გავაკეთოთ? ამას წინათაც იყვნენ მოსულები, კი ბატონო შეგპირდნენ, მოვიდა გუშინ, მოდიოდა კარგად, ხან მოვიდა, ხან წავიდა, მაგრამ ძირითადად ეს პრობლემა ყველა შემთხვევაში ჩემთვის აქ არ მოგვარებულა. არ ვიცი როდის რა იქნება. წყლის ხარისხი ჭურჭყიანი, შიგ ბეწვებია თუ ძაფებია თუ თესლებია? აი ბალონში დავაყენებ ორი დღე, ხო ბალონებში ვიღებ და ამას ვინახავ მე დასალევად? ყოველ დღე ხო არ მოდის აქ წყალი? ან თუ მოდის, ჩემამდე არ მოდის. შეიძლება მოდის იქ სხვაგან, ქუჩის თავში, სოფლის დასაწყისში, ჩემამდე წყალი არ მოდის, შემოკარგო და ბალონებში ის წყალი არ დაილო. ბალონის ძირი გამწვანდება, შიგ ისინი ძაფები, მცენარეები, ქვიშა არ დაილევა. ხარ ხშირად ტყიდულობ კიდევაც ბალონი. წყალი მოდის აქ, ფულს ვიხდი და მე მივდივარ და დასალევ წყალს. სამსავი ბავშვი მყავს, ხუთი შვილიშვილი მყავს პატარები და იმათ ეს ჩაბინძურებული წყალი უნდა ვასვა? მარნეულის სოფწყალში აღნიშნული პრობლემის შესახებ ინფორმირებულნი არიან. როგორც კომპანიაში აცხადებენ, წერეთლის მოსახლეობას სასმელი წყლის მიწოდება უახლოეს პერიოდში გაუმჯობესდებათ. მოგახსენებთ, გლობალური დათბობის გამო ბუნებრივი წყლის რაოდენობა მცირდება. ზოგიერთ ადგილებში ზაფხულის პერიოდში წყლის დეფიციტია. სოფწყალს გვინდა, რომ მოსახლეობას სასმელი წყლით მოვამარაგოთ. მინდა გაცნობოთ, რომ დღეის მდგომარეობით 57 სოფელი მარაგდება სოფწყლის მიერ. მინდა ვისარგებლოთ თქვენი ტელევიზიის საშუალებით და მივმართო იმ მოსახლეობას, რომელიც სასმელ წყალს იყენებს სარწყავად. ეს ფაქტები გვაქვს და დავაფიქსირეთ კიდეც სურათების საშუალებით. ამ საკითხთან დაკავშირებით ამ დღეებში მერიასთან და საკრებულოსთან შევთანხმდებით, თუ როგორ აღმოვხვრათ ეს პრობლემა. 15 ივლისიდან წერეთელს სასმელი წყლით გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია უზრუნველყოფს. Çerətəni kəndinin sakinləri illərdir içməli suyla bağlı problem yaşayırlar. Bununla bağlı ətraflı məlumata hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. Marnioli Belediyesinin Cereteli kəndinin sakinləri illərdir içməli su ilə bağlı problem yaşayırlar. Əhalinin dediyinə görə tez-tez içməli su gəlmir, gəlsə də çirklidir. Mən 40 ildir bu kənddə yaşayıram. 40 ildən neçə hökumət dəyişib. Hamısı su problemini həll edəcəyinə vəd verir. Gəlib söz verib gedirlər. Mən bu küçənin sonunda yaşayıram. Bəziləri sonunda yaşayanları günahlandırır. Mənim üçün vacib olan yalnız su probleminin həll olunmasıdır. Qazanlarla və su qablarına nə vaxta qədər su doldurmalıyıq? Su nə üçün lazım deyək ki, hər şey üçün lazımdır. Nə edək bilmirəm. Bundan əvvəl də gəlmişdilər. Söz verdilər həll edəcəyinə görə. Dünən gəlirdi su. Gah gəldi, sonra isə kəsildi. Bu problem bütün hallarda mənim üçün həll olunmamış sayılır. Suyun keyfiyyəti də heç yaxşı deyil, çirklidir. Hər gün gəlmədiyinə görə su qablarına doldururam. Sonra isə saxlayıram, içmək üçün istifadə edirəm. Bəlkə başqa yerdə hər gün gəlir, ancaq bizdə gəlmir. Marnionin sop çıxarı şirkəti sözgədən problemlə bağlı məlumatlıdır. Şirkət Cereteli əhalisinə yaxın gələcəkdə içməli su ilə təminatın yaxşılaşdıracağını bildirir. Bildiyiniz kimi illərlə qlobal istiləşmə getdiyinə görə yəqin ki, belə deyək, o təbii suların da miqdarı azaldığına görə bəzi yerlərdə yay vaxtlarında, bu isti dövrlərdə
su taşımağa əmələ gəlir. Biz həmişə istəyirik ki, sopçıqalı şəpəsəsi olaraq ki, biz suyundan, içməli suyundan əhalimizi təmin edirik. Bildirmək istəyirəm ki, 57 kənd, bugünkü günü 57 kəndə sopçıqalı şirkəti, biz şirkət olaraq onları təmin olunmağına məşğuluq. Var vətəndaşlar, biz elə, mən elə sizin bu televiziya vasitəsilə müraciət etmək istəyirəm ki, çox hallarda içməli su təyinatı üzrə istifadə olunmur. Biz belə faktlar var, indi dünənlə başlamışıq, bu faktlara məndə şəkillər də var, yəqin sizə maraqlı olsa göstərərəm, hansı ki, bəzi yerlərdə o içməli suyu suvarma suyundan kimi istifadə olunur. Ona görə də əhali arasından arasılıq əmələ gəlir. Bir aydan, təqribən bir aydan sonra çox güman ki, Tereteli kəndi Marun xəttinə birləşəcək və təzə xəttlə təmin olacaq içməli su. 15 iyuldan etibarən Tereteli Birləşmiş Su Təchizatı şirkət tərəfindən içməli su ilə təmin ediləcək. Ეგრეთ წოდებული ელევატორის დასახლების მიმდებარე ტერიტორიაზე გერმანიის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკის დაფინანსებით ეკომიგრანტებისთვის სახლების შენდება ადგილობრივი თვითმართველობა კი დასახლებას ყველა საჭირო საკომუნიკაციო ინფრასტრუქტურით უზრუნველყოფს. დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. მალე მარნეულს ახალი დასახლება შეემატება. ეკომიგრანტებისთვის სახლები შენდება. ეგრეთ წოდებული ელევატორის დასახლების მიმდებარე ტერიტორიაზე ადგილობრივი თვითმმართველობა შესაბამის ინფრასტრუქტურას მოაწყობს. მარნეულში მიმდინარეობს 29 სახლის მშენებლობა ეკომიგრანტებისთვის და აღნიშნულ დასახლებაში მარნეულის მუნიციპალიტეტის მხრიდან ჩართულობით განხორციელდება საგზაო ინფრასტრუქტურის პროექტი მნიშვნელოვანი, ასევე ყველა სახის ინფრასტრუქტურა, ყველა სახის ხაზები, საკანალიზაციო წყლის ხაზები, ყველაფერი იქნება წელსვე მოგვარებული აღნიშნულ დასახლებაში. ჯავის ხეობიდან დევნილი ოჯახები მალე ამ ახალ აშენებულ სახლებში იცხოვრებენ. მარნეულში შენდება, ეკოტურიზმს შენდებათ კოტეჯისტების სახლები. სხვადასხვა 4 ზომის ბინა გვაქვს. რა ვიცი, ძალიან კარგი პროექტია და ხალხის კმაყოფილია. როდის დაიწყეთ და როდის დასრულდება? სექტემბრის თვეში დაიწყეთ. ამ პანდემიამ შეგვიშალა ხელი, ძალიან დიდი იმოქმედა. სავარაუდოდ აგვისტოს ბოლოს სექტემბრის თვეში მორჩებით. 29 წელია რაც მარნეულის მუნიციპალიტეტში იახლოჯის ქუჩაზე დევნილი ოჯახები გაუსაძლის პირობებში ცხოვრობდნენ. 29 წელი ვიცხოვრეთ აქ. რა ვიცი, ხან გაჭირვებით, ხან ისე, ხან ასე და გავატარეთ ასე ჩვენი წლები და ახლა გვიშენდება სახლები და ძალიან კმაყოფილები ვართ. ძალიან. ვინც აქტიურად ჩვენ სახლებზე, იმ ხალხის ძალიან მადლობელი ვართ. ჩვენი გამგეობისით, სხვათა შორის, ჩვენი მერისით. და რა ვიცი, მადლობელი ვართ ძალიან. ძალიან კაი სახლები გვიშენდება. სახლები ძალიან კარგი ხარისხის არის. ძალიან. ყველაფერად უზრუნველყოფილი იქნება, ტექნიკას გვპირდებიან. ყველაფერ შემოგიდანთ, რაც ამდენი ხანი ვიცადეთ, ალბათ ღირდა. ცდათ. რა ვიცი, მადლობა ჩვენ მთავრობას ამის გულისთვის, რაც ჩვენ გაგვიკეთა. განსაკუთრებით მინდა დიდი მადლობა უთხრა ცოტნიაშვილ მამუკას. მინდა რომ გაიგოს ტელევიზია მას და ყველამ, რაც მაგკაცმა ჩვენ გაგვიკეთა. რომ არ დანებდა არავით არ შემთხვევაში ეს აზრიც რომ გაიყო, ბინები რომ მიიღეს. მაინც ბრძოლობდა, იბრძოლა რომ ერთი პატარა ქართული სოფელია გაშენებულიყო და ჩვენ დამკვიდრებულიყავით. ამოგვით გამხარში ჩვენ და ყველაფერი დამთავრდა ისე როგორ ჩვენ გვინდოდა. დევნილი ოჯახებისთვის სახლების გადაცემას გერმანიის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის მიერ დაფინანსებული პროექტის ეკონომიკური მონაწილეობა საცხოვრებლით უზრუნველყოფა და სოციალური ინფრასტრუქტურა იძულებით გადაადგილებულ პირთა და მასპინძელი თემებისთვის ლტოლვილთა დანიის საბჭო ახორციელებს. ამავე პროექტის მიხედვით მარნეულში სახლები იმ ოჯახებს უშენდებათ, ვინც უარი თქვა მრავალბინიან საცხოვრებელში ბინის მიღებაზე. Elevator kasabası adlanan ərazinin yaxınlığında qaçqınlar üçün evlər tikiləcək.
Bununla bağlı ətraflı məlumatı hazırladığımız sujetdə izləyə bilərsiniz. Tezliklə Marnioliyə yeni bir qəsəbə əlavə olunacaq. Eko-miqrantlar üçün evlər tikilir. Yerli özünü idarə etmə elevator qəsəbəsi adlanan ərazinin yaxınlığında müvafiq infrastruktur təşkil edəcək. Qeyd edim ki, eko-miqrantlar üçün 29 ev inşa olunur Marnioliyə və sözü gedən ərazidə Marnioli Meriyası tərəfindən tam olaraq yol infrastruktur layihəsi həyata keçiriləcək. Həmçinin başqa infrastruktur layihələri və başqa xətlərdə bu il olmaqla sözü gedən ərazidə bu il həyata keçiriləcəkdir. Cavad ərəsindən olan qaçqın ailələr tezliklə bu evlərdə yaşayacaqlar. Marnioli-də qaçqınlar üçün kotec tipli evlər inşa edilir. Müxtəlif ölçüdə 4 binamız var. Çox yaxşı layihədir. Xalq da öz razılığını bildirir. Sentyabrdan başlamışıq. Pandemiyadan irəli gələrək işlər biraz yubandı. Böyük ehtimalla avqust ayında sona çatacaq. 29 ildir ki, Marnioli bələdiyyəsində Yağlıca küçəsində məcburi köçkünlər dözülməz şəraitdə yaşayırlar. 29 il burada yaşadık. Bəzən yoxsulluq içində, bəzən yaxşı. Beləliklə illərimizi keçirdik burada. İndi isə evlər tikilir. Çox razıyıq. Kim ki bu evlərin tikilməsində məyə oldu, onlara öz təşəkkürümü bildirirəm. Həmçinin Meriyəyə və Merə öz təşəkkürümü bildirirəm. Minnətdaram. Binalar yüksək keyfiyyətlə tikilir. Hökumətimizə bunun üçün təşəkkürümü bildirirəm. Xüsusilə öz təşəkkürümü bildirirəm Mamuka Çotniyaşviliyə. Bu şəxsin etdiklərini hər kəs bilməlidir. O sonuna qədər mübarizə apardı, bizə dəstək oldu və hər şey bizim istədiyimiz kimi sona çatdı. Danimarka Qaçqınlar Şurası Almaniyanın Yenidən Qurma və İnkişaf Bankı tərəfindən maliyyələşdirilən layihəni məcburi köçkünlər və ev sahibləri üçün iqtisadi iştirak, mənzil və sosial infrastruktur layihəsini həyata keçirir. Eyni layihəyə əsasən Marnioli-də tikilən evlər çox mənzilli yaşayış binalarında yaşamaq istəməyən ailələr üçün tikiləcək. Ახალი ჩავთავთ თბილისის სტუდიას თბილისსა და უცხოეთში მიმდინარე სიახლეების შესახებ. თბილისის ზღვის ჰოსპიტალში სამ პაციენტს კორონავირუსი დაუდასტურდა. ამის შესახებ ინფორმაციას თავად კლინიკაში ადასტურებენ, თუმცა სტოპკოვჯიზე 18 საათის მონაცემებით ინფორმაცია ასახული არ არის. ბოლო ოფიციალური მონაცემებით საქართველოში კორონავირუსის 879 შემთხვევა დადასტურდა. უკვე გამოჯამრთელდა 724 პირი და გარდაცვლილთა საერთო რაოდენობა 14-ია. ერონული ბანკის მონაცემებით უცხოეთიდან ფულადი გზავნილების შემოდინება აპრილთან შედარებით მაისში მოიმატა და გასული წლის იგივე პერიოდთან შედარებით მხოლოდ 9%-ით ნაკლებია. აპრილში კი ეს კლება 2019 წლის იგივე თვესთან შედარებით 42%-ს შეადგენდა. შედეგი სპეციალისტების განმარტებით კორონავირუსის პანდემიით იყო განპირობებული. ფულადი გზავნილების დინამიკა დამაიმედებელია ერონული ბანკის პრეზიდენტის კობა გვენეტაძის თქმით. ამ ტენდენციის გაგრძელების შემთხვევაში შედეგი პოზიტიური გავლენას ოხთენს როგორც ეკონომიკურ აქტივობაზე ისე გაცვლით კურსზე. ერონულმა ბანკმა ასევე გამოკვეთა ის 14 უმსხვილესი პარტნიორი ქვეყანა, საიდანაც მაისში საქართველოში 1 მილიონ დოლარზე მეტი თანხა გადმოირიცხა. მათ შორის პირველ ადგილზეა იტალია 27 მილიონი ლარით. ჯამურად მიმდინარე წლის მაისში ქვეყანაში შემოსული ფულადი გზავნილების ნაკადების მოცულობამ 131 მილიონ დოლარს გადააჭარბა, რაც თითქმის 14 მილიონი დოლარით ნაკლებია გასული წლის იგივე თვის მონაცემებზე. კორონავირუსთან დაკავშირებული მობილური აპლიკაციის შესყიდვაზე 412116 ლარი დაიხარჯა. ჯანდაცვის სამინისტრომ Stop COVID მობილური აპლიკაცია 2 თვის წინ შეიძინა. იგი ამ დრომდე 203689 ადამიანმა ჩამოტვირთა. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, კონტაქტების დადგენისთვის შექმნილი აპლიკაციით 10 ინფიცირებული პირი გამოვლინდა. საქართველოში პროგრამა 16 აპრილს ამოქმედა და ის ხელმისაწვდომია iOS-ისა და Android-ის მომხმარებლებისთვის. Stop-ce თითოეული მომხმარებლისთვის უნიკალურ ID-ს ქმნის, რომლის მეშვეობითაც სოციალურ კონტაქტებს პოულობს. Bluetooth-ისა და GPS-ის გამოყენებით კი ადგენს, თუ რომელი სმარტფონები იმყოფებოდნენ ერთმანეთთან ახლოს, ხოლო შემდეგ ინფიცირებულთან კონტაქტის შემთხვევაში პირთან შესაბამის შეტყობინებას აგზავნის.
მოქმედ ბიუჯეტში 557 მილიონი ლარის ეკონომია გაკეთდა. მთავრობას მეტი ეკონომიის გაკეთება შეეძლო. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ანტიკრიზისული ბიუჯეტის პროექტის ანალიზს და რეკომენდაციებს აქვეყნებს. მთავრობის პროგნოზით 2020 წელს საქართველოს ეკონომიკა 4%-ით შემცირდება. შესაბამისად, წარდგენილი ბიუჯეტიც 4%-იანი კლების შესაბამისადაა დამუშავებული. საქართველოს ეკონომიკის 4.8%-იან კლებას პროგნოზირებს მსოფლიო ბანკი. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ეკონომისტის ბესონ ამჩავაძის თქმით, მოქმედ ბიუჯეტში კლება და მსხვილი თანხების დაზოგვა ისეთი პროექტების ხარჯზე მოხდა, რომელთა განხორციელებაც პანდემიის გამო შეფერხდა. ეკონომისტი საგარეო ვალის კრიტიკულად მაღალ მაჩვენებელზეც საუბრობს. საქართველო აიღებს რეკორდულ საგარეო ვალს 8 მილიარდად, გასაგები აქვს თავის ობიექტური გამართება, ხარჯები გაიზარდა, ეკონომიკა შეცირდა, უფრო მეტი ფული დაჭირდა, მაგრამ შეიძლებოდა თუნდაც ამ 600 მილიონი არაღებით საშინაო ვალით ადმინისტრაციული ხარჯები და დაზოგი დასაშვები დაახლოებით მილიარდი ლარი და ნაკლები ვალი აღიქვა. მაგრამ ეს არ გააკეთეს, ჩვენი სახელმწიფოს ვალი აღწევს შემეტყვას კრიტიკულ ნიშნულს, 15%-ამდე იქნება მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართ 27 მილიარდ ლარს გადაშორდება, დაშვებული არის 60%-ამდე. ამის შემდეგ მიჩნეულია, რომ ეს ძალიან დააზარალებს ქვეყნის ეკონომიკას, ეკონომიკურ განვითარებას და მიუახლოვდი ძალიან ამ სხვას. გიორგი კაკაურძე ანტიკრიზისული ბიუჯეტის გეგმის პრეზენტაციაზე აღნიშნა, რომ პანდემიის პრევენციისთვის ბიუჯეტში მობილიზებული დამატებითი რესურსი 5 მილიარდ 627 მილიონი ლარია, საიდანაც საერთაშორისო პარტნიორებისგან გამოყოფილი კრედიტები 4 მილიარდ 470 მილიონ ლარს შეადგენს. პარლამენტს აღნიშნული ბიუჯეტის ცვლილებისთვის დრო კვლავაც აქვს. კანონპროექტი პარლამენტში მეორე და მესამე მოსმენით უნდა განიხილონ. ტურისტებისთვის ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი და ექსტრემალური სპორტის სახეობა ჯომარდობა კვლავ შეზღუდული რჩება. შიდა ტურიზმის გახსნის მიუხედავად ჯერჯერობით უცნობია, თუ რა კონკრეტული რეკომენდაციებისა და წესების დაცვით გააგრძელებს მუშაობა სფერო. რატომ არ არის მზად შესაბამისი რეგულაციები, როდის და როგორ უნდა განაახლოს ჯომარდობა მუშაობა და რა შემთხვევაში დაჯარიმდებიან ისინი? ამ კითხვებზე პასუხი სათავგადასავლო ტურიზმის წარმომადგენლებს მათი თქმით ჯერჯერობით არ აქვთ. სათავგადასავლო ტურიზმი, რომელიც შეიძლებოდა შიდა ტურიზმის განვითარების ამ პოსტპანდემიური განვითარების ლოკომოტივი ყოფილიყო, არის პარალიზებული. სამინისტროები და პასუხისმგებელი პირები ერთმანეთთან ასე ვთქვათ გვაფორვარდებენ, გვამისამართებენ და პასუხი არ აქვთ რეალურად, რა უნდა გავაკეთოთ. შეგვეძლო დავხმარებოდით ხელისუფლებას იმაში, რომ რეგულაციები შეგვეკნა და ერთობლივად მომზადებულიყავით სეზონის გახსნისთვის და დღეს ჩვენ ვიგებთ, რომ აბსოლუტურად არაფერი არ არის მზად. ჯომარდობის სეზონი მარტში იწყება და მაქსიმუმ ნოემბრამდე გრძელდება. კორონავირუსის პრევენციისთვის დაწესებული შეზღუდვების გამო ამ სფერო წელს მუშაობა ამ დრომდე ვერ განაახლა. ჯომარდობა ქუთაისის ინსტრუქტორი თომა ფრუიძე ჩვენთან საუბრისას აღნიშნავს, რომ ეს საქმიანობა მისი შემოსავლის ერთადერთი წყაროა. მსურველები ახლაც ყავს, თუმცა გაურკვევლობის გამო არ იცის მუშაობის განახლების შემთხვევაში დააჯარიმებენ თუ არა. ნოემბრიდან ვარ, ასე ვთქვათ, შემოსავლის გარეშე. ეს არის ჩემი შემოსავალი ამ საქმითავან დაკავებული წლებია და გვაქვს ეხა რამოდენიმე ადგილობრივთან მოლაპარაკება, რომელსაც აქვს სურვილი, მაგრამ ვერ მიქვს. შეიძლება ჯარიმა მოხდეს ამას და ვერ ვიცი. ამ გაჩივებულ პერიოდში ისედაც მცირე შემოსავლის წყარო, რომელიც თითქმის ყველას შეუმცირდა, რაც გარკვეული ტურისტული ჯგუფები მოვიზიეთ და გავიგეთ შემდეგ, რომ ჯომარდობა ყოფილა აკრძალული, რაც ძალიან გაგუწყდა, იმიტომ რომ შიდა ტურიზმის შემადგენელი ნაწილია. ასე რომ ამ კუთხით ჩვენ ძალიან ცუდი განწყობით ვართ ამ საკითხთან დაკავშირებით, რადგან ხელი მარტო ჩვენ არ გვეშლება, ხელი შეეშალა ყველა იმ ორგანიზაციას, ვინ ჩვენთან დაგეგმა გარკვეული აქტივობა. დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში გვითხრეს, რომ კონკრეტულად ჯომარდობის სფეროსთვის გაწერილი რეკომენდაციები არ არის შემუშავებული. ჯანდაცვის სამინისტროში კი აღნიშნავენ, რომ ჯომარდობა არის სპორტული საქმიანობა და იგი ამ დროისთვისაც აკრძალულია. ამ დრომდე არ დაუზუსტებია ინფორმაცია ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას, როდის ან როგორ განახლდება ჯომარდობა. ინფექციონისტების მიერ გაკეთებული განმარტებებით წყლით კორონავირუსის ინფექცია არ გადადის. კვლევების მიხედვით მტკიცებულება არ არსებობს, რომ ვირუსი ცოცხალია და წყალში მოხვედრის შემთხვევაში დაავადებას გადაიტანს. საქართველოს შიდა ტურიზმი 15 ივნის გახსნა, საერთაშორისო ტურისტების მიღებას კი ქვეყანა 1 ივლისიდან ელოდება.
ქვენ წინგელოდებათ ხვაინდელი დღის ამინდის პროგნოზი, ჩვენ კი ამით გამშდებებით, შეგახსენებთ, რომ მარნეულის ტელევიზიის პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებდით ახალი ამბების სპეციალურ გამოშვებას, რომელსაც მარიამ სამხარეც და სალო სალახლი უძღვებოდით. ნახვამდის. Sabah için hava prognozu sizi gözler. Bu ise size çatdıracağımız son haberidir. Sağ olun, salamat kalın.